მოგეხსენებათ, ადამიანის ცხოვრებაში ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მომენტი მომავალი პროფესიის არჩევა. ხშირად ხდება, როცა სტუდენტი იმ დარგს სწავლობს, რომელიც მას სულაც არ აინტერესებს, რის გამოც საქართველოში დიდია მობილობების რიცხვი. მომავალი პროფესიის სწორად შერჩევის მიზნით კი ჩამოყალიბდა კარიერის დაგეგმვის ცენტრი. პროფესიული ორიენტაციის დარგში მომავალი თაობის განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის კი ცენტრმა დარგის ის ლიდერი დაწესებულებები დააჯილდოვა, რომლებიც ორიენტაციის პროექტში არიან ჩართულები. დღეს ტარდება დაჯილდოება მომავალი თაობის განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის პროფესიული ორიენტაციის დარგში. ჩვენი პროგრამა ერთი წლის განმავლობაში მიმდინარეობდა და ჯილდოვდებიან სხვადასხვა დარგის ლიდერი წარმომადგენლები, მათ შორის რა თქმა უნდა რადიო ჰოლდინგი ფორტუნა და მიუზიკ ბოქსი ტელეკომპანია იმ გაწეული წვლილისთვის, რომელიც მათ შეიტანეს მომავალი თაობის განვითარებაში, რაც გულისხმობდა პროფორიენტაციას. ჩვენი ცენტრი, კარიერის დაგეგმვის ცენტრი ეხმარება უფროს კლასელებს და სტუდენტებს პროფესიის სწორად შერჩევაში თავდაპირველად და შემდეგ აწვდის კარიერულ სერვისებს, რომ მათ მუდმივი უკავშირი ჰქონდათ სპეციალისტებისგან. პროფესიული ორიენტაციის დარგში მომავალი თაობის განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის რადიო ჰოლდინგი ფორტუნა და ტელეკომპანია მიუზიკ ბოქსი დაჯილდოვდნენ. ასევე საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკა, საქართველოს უზენაესი სასამართლო, ქირურგიის ეროვნული ცენტრი და სხვები. ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც მომავალი თაობის განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის დაჯილდოვებენ რადიო ჰოლდინგი ფორტუნა. ყოველთვის გამოირჩევა და მისი კარი ყოველთვის ღია, სიმართლე რომ გითხრათ. ძალიან ხშირად გვსტუმრობენ ჩვენ ახალგაზრდები იმისათვის, რომ თავისი პროფესია სწორად შეარჩიონ. ბევრი კურიოზული მომენტებიც გვაქვს ხოლმე, როდესაც ვთქვათ, ინტერვიუებს წერენ, ეჩვევიან ეთერში მუშაობას და ასე და ასე შემდეგ. ჩვენ ძალიან დიდ სიამოვნებას გვანიჭებს და უდიდესი ჯილდოა ეს ჩვენთვის. თუ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ჯილდო, იმიტომ რომ ვარ ძალიან ამაყი, რადგანაც ეს ჯილდო გადმოიცა ჩემმა საკუთარმა მოსწავლემ. მე ვარ ამაყი, იმიტომ რომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში შეუძლია გაზარდოს და აღზარდოს და გამოუშვას აი ესეთი პროფესიონალი. ძალიან მნიშვნელოვანი ჯილდოს მფლობელი გავხდი დღეს, ამისთვის უზარმაზარი მადლობა ამ არაჩვეულებრივი ღონისძიების ორგანიზატორს, ქალბატონ მერი ტარიელაშვილს, ამ ახალგაზრდა და მშვენიერ ქალბატონს, რომელმაც შეძლო და გაუწია ორგანიზება ასეთ მნიშვნელოვან ღონისძიებას ახალგაზრდებისთვის პირველ რიგში. ღონისძიების მთავარ მიზანს ახალგაზრდების განვითარების და პროფესიული ორიენტაციის პროექტზე ზრუნვის წახალისება წარმოადგენდა. დაჯილდოების ცერემონია წელს პირველად ჩატარდა. ღონისძიებას კი განათლების სამინისტროს, ეკონომიკის სამინისტროსა და პარლამენტის წარმომადგენლები ესწრებოდნენ.